სასტუმრო ანაკლიაში დღეს შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს, USAID-ის ეკონომიკური აღმავლობის ინიციატივა ეპის მიერ მოეწყო შეხვედრა თხილის გადამამუშავებლებთან და ექსპორტიორებთან. შეხვედრის მიზანი თხილის ექსპორტიორთა ასოციაციის ჩამოყალიბება, რომელსაც მთელი საქართველოდან 15-მდე წამყვანი თხილის გადამამუშავებელი ექსპორტიორი ესწრებოდა. ეს მონაწილეებმა იმსჯელეს დარგში არსებულ პრობლემებზე და ასოციაციის მიზნებით ასახეს. დღემდე შეხვედრაზე იკრიბებიან თხილის გადამამუშავებლები და ექსპორტიორები და ამ შეკრების მიზანია, რომ ჩამოყალიბდეს, მათ ჩამოაყალიბონ ასოციაცია თხილის ექსპორტიორთა, საქართველოს თხილის ექსპორტიორთა ასოციაცია, რომელიც შემდგომში უკვე ლობირებას გაუწევს ყველა იმ საკითხს და იმ პრობლემის გადაწყვეტას, რაც მე თხილის გადამამუშავებლებს და ექსპორტიორებს აწუხებს. ასოციაციის საქმიანობის ძირითადი მიმართულებები იქნება საგადასახადო და სხვა საკანონმდებლო საკითხების ადვოკატირება სხვადასხვა სამთავრობო სტრუქტურებში, სტანდარტების პოპულარიზაცია და წევრებისათვის დახმარების გაწევა სტანდარტების დანერგვაში, ქართული პროდუქციის პოპულარიზაცია საზღვარგარეთ მონაწილეობის მიღება, ასევე საერთაშორისო გამოფენებში, წევრების დახმარება ახალი ბაზრებისა და პარტნიორების მოძიების საქმეში, საერთაშორისო ბაზრებზე არსებული ფასების შესახებ წევრთა ინფორმირება, სტატისტიკური ინფორმაციის შეგროვება, დამუშავება, ანალიზი და წევრებისათვის მიწოდება, საკანონმდებლო სიახლეების ბიულეტინისა და საინფორმაციო ბიულეტინის გამოშვება და გავრცელება წევრებს შორის. ეს ასოციაცია ალბათ გაუწევს დახმარებას მეთხილეებს სახელმწიფოსთან ურთიერთობის საკითხებში, ვინაიდან ეს დარგი სოფლის მეურნეობაში დღევანდელ საქართველოში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგია, რომელიც საჭიროებს სახელმწიფოს მხრიდან თანადგომას. ფერმერები, ვინც მოღვაწეობენ, ისინი საჭიროებენ აგრეთვე სუბსიდიებს და ეს ყველაფერი ალბათ ერთად მოიყრის თავს. ეპის ერთ-ერთ უმთავრეს ამოცანას საქართველოს სასოფლო სამეურნეო სექტორის, მათ შორის მეთხილეობის განვითარება წარმოადგენს. თხილის ექსპორტიორთა ასოციაციის ჩამოყალიბება ხელშეუწყობს თხილის სექტორის გაძლიერებას, პროდუქციის კონკურენტნარიანობის გაზრდას საერთაშორისო ბაზრებზე და ექსპორტიორთა უკეთ მობილიზაციას ექსპორტიდან მიღებული შემოსავლების ზრდის მიზნით.